უთყვებათაშორისი კომისია მასთან შესული ორი ინფორმაციის შესახებ რეკომენდაციას ავრცელებს. პირველი მათგანი საჯარო მოხელეებისთვის მართველი პარტიის მხარდასაჭერისიების შედრენას და პირადი მონაცემების შეგროვებას ეხება. კომისია აცხადებს, რომ ყველა სამინისტრო ამგვარ ფაქტს უარყოფს და ამ ინფორმაციის დამადასტურებელი მტკიცებულებები არც კომისიას მოეპოვება. მეორე რეკომენდაცია ოზურგეთის გამგებლის ილია ვაშაყმაძის ფარულ აუდიო ჩანაწერს უკავშირდება, რომელშიც ვაშაყმაძე საჯარო სამსახურის თანამშრომლებს პარტიულ დავალებებს აძლევს. განცხადებაში ნათქვამია, რომ კომისიამ ვერც ამ შემთხვევაში დაადრინა დარღვევის ნიშნები. შეიძლება ოზურგეთის საქმესთან დაკავშირებით ფარული აუდიო ჩანაწერი მეცხრე აღმა ჯერ კიდევ ერთი თვის წინ გაავრცელა. ასევე გაავრცელდა ამ საჯარო მოხელეთა ინტერვიუები, ვინც გამგებლის მხრიდან ამგვარი დავალებების დაცემას ადასტურებდა.